Ეთერში ახალი 6:25-ში მიმდინარე მოვლენები ღაზას სექტორში ისრაელსა და პალესტინას შორის შეტაკებები გრძელდება. პალესტინელების მტრიცებით ისრაელის სატანკო იერიშს 4 წლის ბიჭი სიცოცხლე შეეწირა, მძიმე დაშავდა 2 მშვიდობიანი მოქალაქე. ისრაელის თავდაცვის სამინისტრო პალესტინელი ბავშვის გარდაცვალებაში ტერორისტულ ორგანიზაციას ადანაშაულებს. ღაზას სექტორში შეტაკება ერთ კვირაზე მეტია გრძელდება. ორგანიზაცია ჰამასმა ისრაელის ტერიტორია დაბომბა, რასაც თელავივის ავია იერიშები მოყვა. ეგვიპტეში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგს ხვალგამოაცხადებენ. შედეგების გადადების გამო ქაიროში უკმაყოფილება მატულობს. ტაჰრირის მოედანზე მუსლიმანი ძმების პარტიის ათასობით მომხრეა შეკრებილი. მომიტინგეებს ეჭვიათ, რომ სამხედრო საბჭო მუბარაქის მთავრობის წევრის აჰმედ შაფიჩის დაპრეზიდენტებას ცდილობს. დემონსტრანტები არჩევნების შედეგის დაყალბებაზე საუბრობენ. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში მოჰამედ მორსი და აჰმედ შაფიკი მონაწილეობდნენ. ორივე კანდიდატი თავს გამარჯვებულად აცხადებს. I disagree with this amendment. სამხედრო საბჭო მოქმედი მთავრობის შენარჩუნებას ცდილობს. სამხედროებს ძალაუფლებაში დარჩენას უხდის. ისინი ხალხის არჩეულ პრეზიდენტს არცნობენ. ჯარისკაცები ყაზარმებში არ ბრუნდებია, ჯობია ჯარი წავიდეს და საზღვარი დაიცვას. თეთრინავის ჩამორდების გამო ანკარასა და დამასკოს შორის ურთიერთობა იძაბება. ინციდენტის გამო ბრაზილიაში ვიზიტი შეწყვიტა თურქეთის პრემიერ-მინისტრმა. ოფიციალური ანკარა პირობასდებს, რომ საჭირო ზომებს მიიღებს. სირიის სახელმწიფო ტელევიზიამ დღეს თურქული სამხედრო თვითმფრინავის კურსი გამოაქვეყნა. სირიის შეიარაღებულმა ძალებმა F-4 ტიპის რამანადგურებელი სანაპიროდან 10 კილომეტრში ხმელთაშუა ზღვაში ჩამოართეს. თვითმფრინავი დაბალ სიმაღლეზე მიფრინავდა. თურქული მხარე ამ დრომდე ეძებს გადარჩენილ პილოტებს, რომლებმაც კატაპულტირება მოასწრეს. هدف جوي مجهول الهوية على ارتفاع منخفض جدا وبسرعة عالية فتصدى ყველაფრის ფრუსტრაცია მოხდა და შეუძლებელია რაიმეს დამალვა. ჩვენ ახლა ვცდილობთ გავიგოთ თუ ზუსტად სად ჩამოვარდა თვითმფრინავი. ამის შემდეგ ჩვენ ყველა საჭირო ზომებს მივმართავთ. თვითმფრინავი ზღვის თავზე საზღვრის გასწვრივ მიფრინავდა და შემდეგ უკან შემოდრიალდა. შეერთებულ სტატებში გახმაურებული სასამართლო პროცესი დასრულდა. უნივერსიტეტის საფეხბურთო კლუბის მწვრთნელს მოზარდების გაუპატეურება დაუმტკიცდა. 12-მა ნაფიცმა მსაჯულმა მძიმე დანაშაულში ეჭვმიტანა ნელს მკაცრი ვერდიქტი გამოუტანა. 21-საათიანი კამათის შემდეგ ნაფიცმა მსაჯულება გადაწყვეტილება მიიღეს. ჯერი სანდუსკი დამნაშავედ ცნეს. საფეხბურთო გუნდის ყოფილ მწვრთნელს 48-დან 45 არასრულწლოვანის გაუპატეურება დაუმტკიცდა. 67 წლის სანდუსკი დარჩენილ სიცოცხლეს ციხეში გაატარებს. Our goal here has always been ჩვენი მიზანი ყოველთვის სამართლიანობის დამკვიდრება. ეს მიზანი ნაფიცი მსაჯულების ვერდიქტით დამტკიცდა. გჯერა, რომ სიმართლემ გაიმარჯვა. რამდენიმე წლიანი მძიმე დაუღალავი მუშაობის შემდეგ საქმეს ნათელი მოეფინა. სერიულ მოძალადეს დანაშაული დაუმტკიცდა. მოზარდების გაუპატიურებაში დამნაშავედ ცნობილი ჯერი სანდუსკი პენსილვანიის კოლეჯის საფეხბურთო გუნდის მწვრთნელის თანაშემწე იყო. სანდუსკი ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ მოზარდებთან მხოლოდ შხაპს იღებდა. ადვოკატის განცხადებით სანდუსკის მეუღლეს არასდროს შეუმჩნევია ქმრისთვის საეჭვო საქციელი. თუმცა დაზარალებულთა განცხადებით სანდუსკი 9-10 წლის ბავშვებს სარდაფში აუპატიურებდა. სანდუსკის ოჯახი ნაფიცი მსაჯულების გადაწყვეტილებით იმედგაცრუებულია, მაგრამ ჩვენ პატივსაცემთ ვერდიქტს. სანდუსკი გასული წლის დეკემბერში დააკავეს. პროკურატურის მტკიცებით, ფეხბურთი სპეციალისტი დანაშაულს 15 წლის განმავლობაში ჩადიოდა. ინტერნეტის მუქარის გამო ამერიკელი ჯერსი მორტონს 11 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. მორტონი პოპულარული ამერიკული ანიმაციური სერიალის საუს პარკის სცენარისტებს ანდერისტორები დაემოქრა. მიზეზი კომედიურ ანიმაციურ სერიალში ისლამური რელიგიის შესახებ მომზადებული სკეტჩი გახდა. მოგვიანებით მორტონმა ისლამი მიიღო და ინტერნეტში გვერდი მუსლიმანური რევოლუცია შექმნა, სადაც ტერორისტული ორგანიზაციის ალ-ქაიდას პოპულარობას ეწეოდა. კიევის ქუჩებში ბრიტანელი პოლიციელები გამოჩნდნენ. გაერთიანებული სამეფო სამართალდამცველები ინგლისი იტალიის საფეხბურთო მატჩის დროს ბრიტანელ გულშემატკივრებს დააკვირდებიან. კიევში 6000-ზე მეტი ინგლისელი ფანია ჩასული. ჩვენ უკვე ვიყავით დონეცკში ინგლისის შვედეთის მატჩის დროს. თამაში გართულებების გარეშე დასრულდა. დონეცკში ძალიან ბევრი რუსი იყო, რომლებსაც ინგლისის ნაკრების მაისურები ეცვათ. ეს ძალიან გაგვიგვირდა.